მოგესალმებით მეგობრებო. კეთილიყოს თქვენი მომზენება ჩემს არხზე. დღეს ჩემი სტუმარია უსაყვარლესი პაატა. დღეს მე და პაატა ერთად გადავიღებთ ვიდეოს, თან ვიჭორავებ. აბა და მეგობრებო, ვერ წარმოიდგენთ აქ რა ხდება. ხოლმე რაღაცა წასასმელი. ხოლო ვინც მოდის რაღაცა რეაქცია აქვს. შეგიძლიათ დავთვალიერო რა გამიწვია. მე ვათვალიერო. აბა ბრენდები ქარხულინას. აა ჩემს საყვანები. დიყარს ნიუ-იორკული ხო თუ რაღაცა ლოს-ანჯელესული თუ. ეს ამაზე გიჟდები. კი, ძალიან კარგია. დუნაბოების კოლექცია. კი ბატონო, დათვალიერეთ ჩემ. აი, აქ არის, მაგრამ აქ კიდე რაღაცები მოკლეა როგორც. ო, ო, ო. ესა ფანტასტიკურ თან ამის კომერციაში ხო იცი სიმღერა გამოყენებული. ვისი აღარ მახსოვს. ბიონსეს ჰელო, აქ ჩემს. ხო, ეს ჩემს საყვანები. როგორ დავიბენი? ეს ჩემი საყვარელი სიმღერა. აუ, ეგ ძალიან მყავს, მაგრამ ეხლა ვერ ვიყენებ, ანუ ზამთარში ვიყენებ ხოლმე. ეხლა ძალიან სამში შედის ეს. ეს გილთია, ხო? აუ, გილთი, აი გილთი შემიძლია რომ ეს ძველი გილთი არ მიყვარს მე ახალი მომწას. ეს ლანა დელ რეი და ის რო გამი. როგორ როგორ გამიბანდას? არა, მაგრამ ეს არ მიყვარს. ეს რო ეს ო ეს თორნიკა მაჩუკა. ეს თორნიკა მაჩუკა. ხოდა შეიძლება მე არც ვიცოდი ამის ზურნელი თვითონ ამერჩი. ისე უფრო მეც უნდა მოსმოდო. პრემიერ. არა, ეხა ძალიან დიდაც მე არა, უფრო ხო ხვდები, უფრო კოსმეტიკის. კოსმეტიკის. კოლექციონერი ვარ. ეს რა არის? აა, ეგ ისი რა, ეგ უკვე გათავდა, მაგრამ ვინახავ, მდერეთ მომწვას ამის სუნი. ნახე აკა ესე. ვიცი. შენ ნახე ამის ახალი რო გამოვიდა ვარდისფერი ესეთ ყუთში. ხო, მაგრამ ვარდისფერი ძალიან ტკბილია და ეს ძალიან კაია. მე კოსმეტიკის უნდა მოვიბი, არ კოსმეტიკის. კაი, დაჟე ოდნა ახლა. ძალიან მაგარი. მე რა ძალიან დიდი. აი, მოს. კაი, მოიცადეთ, მოიცადეთ. რიჩო მაგ ცოტა ბანძურად, მაგარი ბრმა ვარ. კი. ხალხო, ეხა სიმართლე რო გითხრათ, მე აი ამაზე ვზია ვარ, იმიტომ რომ ეს იმხელა არ. ამაზე იმოქმედ. ეს ხალ ძალიან სულში გვიდებს. რა? კაი, მოიცადეთ. ჯერ ვიწყებთ სკინკი არის. გამბები არ გო. მე როგორ არა გო? ეხა ბამბები არ მექნება მე. აი, რამდენი რაღაც აქვს ოხტვირ წარმოიდგინე. ყველაფერი მაქვს. სამ, აბა. მოკლედ, ჯერ ვიწყებთ იმით, რა ქვია, უნდა მოვიშოროთ ეს რაც გისვია, ტონით მოვაშორებ. Ну, ცოტა მაინც ჭუჭი ხო გაქვს რაღაც, სადა ვაკამდე მოხდეთ. ხო, შენ შეიძლება მოგცე ნენ კაცი. ბაი. მე ეს უნდა წაკითხე, სპეციალურად ლაქშერულის ავარჩი, ყველაზე ლაქშერული რაც მქონდა. შენთვის ავარჩი ესეთი სილიკონ ნიღაბი. და ამას წაკითხე. ეს რისთვის არის? როგორც შრატი ესე აი, კარგად. მიწონი ეს ხო. ხო და სხვათა შორის იმდენია ხოლმე რომ რჩება და მე ტანზებისო. ხო იცი ეს ზოგი როგორ აკეთებს ამას, ანუ ეს მართლა ყოფილა რა. ანუ ზოგი ამიქობს რომ გამოიყენებს აქ ხორჩებში იგნის წყალი. ან ჩოლებრივ ნიღაბს. მე ამას შეგდის დებენ და საყინულე შეიძლება. ვაიმე გუშინ დავწერე სპეციალურად თორეში ეგრო ეგ არავითარ შემთხვევაში არ უნდა გააკეთო, იმიტომ რომ ბაქტერიები გადადის. ეგ არის აი ძალიან დიდი შეცდომა. მაგას ჯობია რომ რაც დარჩება, ანის გადაასხალ ცალკე და როგორც შეიძლება ისე გამოიყენა, ოღონდ აი ისე არ უნდა შე, ანუ სახეზე არ უნდა დაიდო და მე არა. ან მე გაცურა, სახეზე რომ დაიდი, მე ჩამოვიღო გაცურა. ბევრი გამ. არა, არა. ცოტა წყალსაც რო უმატებს, ბევრი გამ. მოკლედ პირველ რიგში იონკა ეს კარგია ნამდვილად, ცუც არაფერს გაკატრებ, ეს არის იონკას ტონერი. ფასებს გინდა რო გითხრა? რა თქმა უნდა. ანუ ლაქშერი უნდა იყოს. კარგი, ერთი აი ამის ფასი ზუსტად აღარ მახსოვს, მაგრამ დამიჯერე რა. ახალი სახელი მოგიფიქრე, თაკული. ხუსტად და არა ჩვენ. რა კარგი სახის კანი აქვს ქვენ ხოლმე? და არა ჩვენ უნდა ერთი. ძალიან კარგი სახის კანი აქვს და თან ეს კიდე იმუშრება რა ქვია. აა წუწუნებს რა? ამბობე, თვალებს გაბომბაც მე. ეს რა არის? ეს რა არის პატა? რო გეკითხათ, სუფთა რაღაცები წავსომს მაინც სანამ მოვიდა და გოგო წითლდებით გოგობით. ხუნე დავმა. მაგრამ მაგის მე ისგან დამთავრდა გამოიყენო და აღარ გაწითლდები. ეხლა გადავდივართ. მოდი, ჯერ პრინციპში მოდი ესწავლისოთ. ეს დავიდოთ სახელზე. ოღონდ ეს შევინახოთ რა, მე საყინულეში ჩავწე. არა, მე შენთვის ცალკე მაქვს, რომელსაც გაგატან. აი მე. და მე ამას რაც გინდა ის უხენი. თუ გინდა საყინულეში შეინახე და თუ გინდა. არა, ეგ შევინახოთ და შემდეგ მოსვლაზე რომ გავყინდი, მე გადი, დავიდეთ. კარგი. ან ამას ეს დარჩება ჩამოგისხა. ჩამომის. ჭიქაში გამომისხა. არა, ჭიქაში არა. ცელოფანში მე გამომნას. კუთხო ის როას. აი მე დედა მიყვერე. მოდი გა. ესე შე როგორც ვიცი ძალიან გიყვარს პაჩები.
სულ ხედავ ხოლმე შეცხორებში პაჩები, პაჩები და პაჩები, სულ პაჩები. დარავი ბაჩო. ეს გაუხნელი პაჩები არ მაქვს, თორე გაჩუქებდი. არა, კომპანიებმა მეჩუქა, არა, მე კომპანიებო პაჩები. კომპანიებო შეგცხოთ თქვენ. პაჩები როგორ არის ჩუქათ? ხოლო ტუჩი ვერ და ისა, ისა ერთი. პირიქით მანდებ. ტუჩი არა გახსნილი თაკაო, გასახევი. და მე გინდა რომ გავჩუმდე. მე ვერ გამაჩუ. ტუჩი არ მე. აუ მე ძალიან ისტორია გადავიღეთ ინსტაგრამზე. 5 minutes later თუ რა. გვაქვს არ მეწები. ეგ ეგრეა ზოგადად. ესე უნდა იყოს ლაქშერი რაღაცები, ესე ესე. ნუ დაბრუნდა, მაგტო აქ მადებ. ამასაბაჭ გავიდა 10 წუთი მორჩეკეყო. და მე ნახე რა დავამუღამი ამ 10 წუთში, ეხა ნახე. ანუ ეხა. ეჭი მაქვს რაც დაამუღამი. ნახე აქ ამდენი დარჩა ეს. აი ნახე. ამას გეუბნები, თუ აი ეს უნდა ის შევინახოთ. ხა მაგას არ შევეხეთ, შეგიძლია რომ ეგ შეინახო. მაგრამ ეხა ამას რომ უკან ჩადებთ ეგრე შეინახო, ეგ არ შეიძლება. აუ ოღონდ რა ლამაზი, ხა ამით გადაგდება ძალიან მენანებ. ეხლა მე შენ უნდა შეგახსხა. ისევ ჰიალურონის დამატენინებელი ეს არის. ხო, ჰიალურონს ვიყენებ. იალუგენის, ესეც საკმაოდ ძვირია. ანუ ჩვენ ბლოგერები. ჰიალურონი რაც შეიძლება მეტი განსაკუთრებით ზაფხულში. შემდეგ ისევ ჰიალურონის თაკო ეგ რა ღირს. ხაი, ეს ცოტა ეფიანია. ხო, ეგ გადადე და ძვირიანი რამე წამში. ეს კარგია, მაგრამ ცოტა ეფიანია. ანუ არ გინდა ეს? არა, 6 დოლარიანი არ მინდა. კარგი, მაშინ რა შემოგთავაზო? 1 წუთი. აი მოვიტანე. ამას წაკისო, მაშინ ეს არის სულვაზოს შრატი და ღირს დაახლოებით 100 დოლარი. ხო, მიდი. შემიძლია რომ შემიძლია რომ ვაკადრო შენს კანს? კარგი. ეს შეგეძლო. შვენიერი. ცოტა ხანი დაველოდოთ ახლა, შეიწოვოს კანკა. და მანამდვილე ხარ გავჭოროთ. მოდი გავჭოროთ. კი, კარგი აზრია. ვინ გავჭოროთ? ვინ გავჭოროთ? მოდი კაილი ჯენერი ეგ დამპალ. ოი, რაღაც კანდაში გაიხო ახლა მგონი. ფულს არ უხდით თავითან უშენ. აი, გნახე. მე ანუ რეალურად მილიარდერი არ ვფინო. ანუ გაყალბებული ანგარიში იყო, ანუ 568 მილიონის მფლობელი არა, ეგ ნახე. და ფორბსში გადაიღეს? ხო, და მაგაზე იყო რა ფორბსში გადაიღეს და სკანდალი ატყდა რეალურად არა. მე არ გამიგია ეგ. როგორ არის სკანდალი? აი, არ არსებობს. გეუბნები ხედავ. რაც ეგ თავის კოსმეტიკას ყიდის, ძალიან თავისუფლად იქნება მილიარდერი. მაგრიც არ არის. ეხლა უნდა გადავიდეთ ჩემო პატარა თვალის კრემზე. თვალის კრემის ფასი რო გაიგო, გაგიჟდები. აი მე. აბა ეს პატარა თვალის კრემი შენი აზრით რა ღირს? 400 დოლარი? არა, ეხლა მსად მაგნემიც არ ღირს. აბა 250 დოლარი. აი მე რა ბრენდია? Amore Pacific. კორეული ბრენდია. კორეული ბრენდია და ეს ძვირი. ანუ ეს რა შეება თვალზე? ლიფტინგის ვარიანტია? თუ არა? აი ძალიან ატენიანებს, ეს არის ესეთი ინტენსიური დატენიანება აქვს და ნაოჭების პრევენცია და ნუ მოკლედ ყველაფერი ერთად. ნაოჭი აღარ გაგიჩნდება. ნაოჭი საერთოდ არ გაგიჩნდება. და ისევ იგივე ბრენდის სახის კრემს ალბათ ეხა ეს როგორც 250. აი, ხო ის არის ესეც დაახლოებით ეგრე არის სიმაღლეობით ხა ხო. ალბათ თვალში უფრო მეტ რამის უშვებია თუ. ზოგადად თვალის კრემები კი უფრო ძვირი ღირს ხოლმე. ხო, კი, მაგას დავაკვირდი. ხო. იმიტომ რომ ნუ თვალზე ნაოჭებია და ასე შემდეგ. მოკლედ ეხლა შენ რადგან მზეზე გქოს ალერგია? ხო, იყენებ ხოლმე მზესგან დამცავს. უშვიათად. და მე როგორ აქვს მზეზე თუ ალერგია? ანუ ალერგია არ მაქვს, სიცხეზე მაქვს ალერგია იდეა. შენ რომ ცხელა არ შემილია. აა შე, არავის არ შეგვიძლია და არავის არ გქცია. მაგრამ მე ანუ ვითიშები. ანუ სიამონი ბაკერა, ხო იცი, ხა ის კამერას რო დააწვე და გაითიშოს ეგრე ვითიშები. მართლა? აი, ნუ მაინც დღეს აკეთებ კოდარის SPF 30 მზესგან დამცავს. ეს იცი რატო კარგი, აი ზოგადად თეთრ ლაქებს ხოტოებს ხოლმე ისგან დამცავ. ხო, ეს ატოვებს. ხო, ხო, შეიძლება მიწკოდარნი მაქვს, აგონ 50. მე რატო არ იყენებ? აი შენ იცი, ეხა მასტერშეფიდანაც ხო გადავნე ხო ხალხურს, აი თავიდანვე. თავიდანვე, აი როგორი ის მქონდა, იცი, წარმოგიდგენია რომ მქონდა ყოველას ესე. ხო, რაღაც არა, თამაშობს არა, მე ვიცოდი რომ ეგეთი იყავის ნამდვილეში, ანუ აი ხო ვიღებითონ ვიღაცებს რაღაც რო კბენ, მაგრამ ანუ არავის არ წყვის შენგან. იცი რატო? გოგო, ანუ იცი რა, მე ვიტყვი რატო? როდესაც შენ ხალხ ხალხს ცოტა კბენ, შენი გლიტერები ლოცავი. აა იმენს პოზიტიურად ვაკეთებ ამას, რომ ანუ არა, ცუცა ხარაფეს არის, იცი, პირიქით, ანუ იმდა ძაბულ სიტუაციაში შენ გამოსვლები იყო. ხო.
მე მეგობრო, ვერ წარმოიდგინეთ ჩემს სახეზე რა ხარ, როგორც ღრუბელი ეგეთი კანი მაქვს, რები წამისი ქალში. Ну, ეხაბა, ეს ყველაფერი. ხო, ეხა რა დაგვრჩა? ეხა დაგვრჩა რა. პრინციპში ხომ უნდა გადავიდეთ უკვე მაკიაჟზე, იმიტომ რომ დატანიანება მთლიანად მოვჭით. Да болос უკვე ამით დაგიფიქსირებ. დღეს კი ისო ტონალურს. Угу. თემთან სან ლორანი ხო? ისე ლორენი და ეს ძალიან ღია, ჩემი აზრით არ დაჭდება კარგად და გავურევ ესტელაუდერს, ჩემი ის კარგი ფიქრობა ეს ორი. ხო, ორივე ძირიანია. შემდეგ დაგიფიქსირებ პუტრით. რა თქმა უნდა, კონტურინგი, გარკვეულ ადგილებს ჩაგიდებ, ძალიან ოდნავ ბლაშიროს, ოდნავ ისეთი აღაშრეს. ახალი გარკვეული. ხო. ბლაში არ ოდნავ ვარდის ფრათის ამაზად და რაც ყველაზე მთავარია და რაც თურმე არაზოს არ გაუკეთებია, წარბები უნდა აუპრი ხო, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს, ძალიან კარგი წარბის ფორმა გაქვს და ჩემი აზრით კი, სხვა შეიძლება ხოჭი ნატურალური ყველაზე სოფლიოში ყველაზე ლამაზი წარბის ფორმა ის აქვს, ამბავის ტიმ კარდაშიანს. ხო, ანუ ეს მოყვანილობა რაღაცა კლასიკური. ხო. ესე იგი, შენთვის ეს პონჯი უნდა გამოვიყენო, რომელსაც მე დაჩუქებ და თემატი როგორი ჩასადები აქვს. რაღაც. სამოგზაურო დრო წახვა, წაი. თასურა დავდივართ. ხო, სულ დადიხარ და დაგჭირდება. აი ესე. იცი და მე მგონი ჩემ კანზე იდეაში ისე მაგალითად არც ჭირდება ტონალური, მგონი რაღაცა უფრო ბიბია. კი, მაგრამ გადაღებებისთვის ხო იყენებ ხოლმე. ხო, გადაღებებისთვის კი. მაგრამ ზოგადად გული, აი ესე. კი, არა, ისე ბიბი. ხო, ეხა ძაზე მომიტავი. შენ რაღაც უცებ დაგეცა ეს პოპულარობა თავს. ხო, ესეა, უცებ გაგიცნო ხალხმა და მაშინვე შეგიყვარა და აგიტაცა ასე. ხო. და ელოდი საერთოდ ამას. და როგორი იცი რა არის, რო გითხრა რომ არ ველოდი თქო, არა, მაგრამ ეხა ესე ძალიანაც არ ველოდი. ანუ იდეაში აქამდე თუ სადმე გამოჩნდებოდი, ყოველთვის ეს ნეგატიური ის მოდია და ალბათ სწორი მხრით არ ჩნდებოდი თუ არ ვიცი ეგ რის ბრალია, მაგრამ სუ ნეგატიური ის მოდია და ხოლმე და რეაქცია და აი MasterChef-ში არ ვიცი რა ვქენი ეგეთი, მაგრამ აი 98% დადებითია რა, დაჟე 99. კი, კი. მე ხათი შორის შენს მიმართ ისეთი უარყოფითი კომენტარი არ წამიკითხავს. ყოველთვის დადებითი. ხა გადავდივართ ჩაგდებაზე. ეს ცოტა იაფიანია. თუ არაუშავს. ერთი არაუშავს. ერთია გადაღებისთვის არაუშავს. ხართან ახლა ეს კინკი არის ხო არ არის? ხო. და აუცილებლად ჰაილაითერს გამოვიყენებთ დღეს, რაც შეიძლება, მაინც იმიტომ რომ ჰაილაითერები უყვარს ძალიან პარტს. ამ ხალოდ. მოვიტანე შენი გლიტერი. აბა, კი არა და. ეს რაღაცა ძვირიანი. ეს Juice Place. Juice Place ხოთ შორის ძალიან ძვირიანი არ არის, მაგრამ ძალიან კარგი ბრენდია. ვაი. და ძალიან ოქროსფერი. ვაი, მე როგორი გლიტერები. აუ ეს მიყვარს. ოდნავ ხო ძალიან არ მიყვარს ეს რა. თან ის ძალიან ღია. ხო, ეს ძალიან წითელი. ლიკუნა გიჟივით მისვას ხოლმე ამას. აღარ ვიცი როგორ წითელს აი. არა, ნახე ეს რა კარგია, ნახე ჩაი. არა, ეს მომწონს. კი. უფ. შენ კანდია. ესე იგი, ახლა შენ წარბების ასაპრეხად უნდა გამოიყენო მისშას წარბის ასაპრეხი ტუში და თან ნახე. მისშა და არა მიშა, ხო? ხო, მისშას ეძახიან საქართველოს. აი ესეთი ფერია და მგონი ზუსტად დაჭდება, ხო? კი, ეგეთი არ მაქვს შავი. აბა, ნახოთ ახლა. ძალიან კარგი ის გაქვს როქვე წარბის ფორმა. ბუნებრივი. მე და კიმ კარდაშიანს მხოლოდ. კი, საქართველოსი შენ ხარ პირველი. მერე არა, ძალიან მივსებდი. ხა ეგეც მეკებს არ არის. არა, ესეც გულისხმობ, ანუ ყოველდღიურ თორემ ფრჩრდილები და ტუცსაცხი და ის. არა, არა, ტუცსაცხი არა, გადაღების მეკებს არის. ხო. კაი, ეხლა რა დაგვრჩა? ეხლა დაგვრჩა, მე მგონი ცოტა პრიალებ თუ არა? არა, შენ იცი რა არის, უკვე გაქვს პუდრი, თუ გინდა კიდე გადადესვან და უნდა დავიფიქსირო აუცილებლად მაკიაჟი, რომ დიდი ხანი გაგიძლოს. ხა. და აი ზუსტად ეს არ ვახსენე, ამას ვიყენებ, ეს არის კოდალის სილამაზის ელექსირი. მე იცი რა მიყვარს კოდალის და შევნიშნე რომ იქ გეიტებს მეც მაქვს. რა აბა? ღთაებრივის ერთი. აბა რა. ეხლა დახუჭე თვალები. თან ხო გაგაგრილა. აუ კი. ნაფიქსი. მე ეხლა გამახსენ და შენ უნდა გაგიკეთო. ცხვირი უნდა დაკითხებო. იმიტომ კი არა რომ არა, დამითხელე. უკეთესი. უკეთესი რა, უკეთესი უკეთესი. რა პრობლემაა? აი წერზე. შავი. წერზე რომ დაამოკლოს, ანუ ეს უფრო მოკლე ცხვირი რომ გამოგეჩდეს და მე აი ამ ეფში გვერდებზე რომ დაათხელოს. აჰა. ანუ ის ამოკლებს, ეს ათხელებს და საბოლოოდ. არა, ნახე როგორი ეფექტი აქვს. კი, ძალიან მაგარი. არ შეიძლება კურნოს არ გავიჩით. ხო. არა, ნახე. და მოიცა ჯერ აქ მე რა წავალ სამ ჰაილაითერს. მე იცი რა კიდე რა ნახე, ანუ უფრო ჩავარდნენ რომ იყოს აი რაღაცა მომენტში. აი, აი ეგ. აი.
რას აკეთებ ცხურზე? აი ეს აიღებ, ძალიან ცოტას და მარტო აი აქ ზემოთ ეს დაიდებ. არ ვინეცინებთ? აი ხელი და მარტო. ნახე? კი. თითქოს უფრო ეს და კიდე აი აქ ამას ქვია ცხვირის ხიდი ხო იწერს ყველაფერს. და აქ ვისვან კიდე. აა ნახე. ანუ ამოიღო ეს, ჩავარდა ეს და ამოვარდა ცხვირი, ხო? ანუ კორნოსა ცხვირის იმიტაცი. აი მომწონს. აჰა. უფუ, როგორი ოქროს. მე, მე. ძალიან ბევრი მოგივიდა. ხო, ესე რო ყრია ხოლმე ყოველთვის ბევრი ამოდის. ხო, დაპრესირდი უფრო. აჰა. მაჩენა. უფუ, მომწონს. ეგ ჩემგან ესა ჩუქრად პირველად. ვაი, მე ჰაილაიტერს ჩუქრად. იმიტომ რომ შენი ფეშენია რა. ეს გადადებული რაც ქონდა ეგეც. ეს ხო იქ მიმაქვს. და ესეც შენია. ამას გამოიყენა. ჩუქრებით გამიშა. კარგი ხე დიდი არაფერი, მაგრამ ხო, ნუ რა. შენგან გექნება საჩუქრით. მ ვფიქრობ რომ კიდე უნდა გადავიღოთ ერთი. ოღონდ იქ მე უნდა გავიკეთო. კი ბატონო, არ არის პრობლემა. სა. რო ჩამოხვალ ბათუმიდან. სა, მე მეკითხე. მე შენ გავკეთე მაკიაჟი. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო. გონი ძალიან სახალისო ვიდეო გამოგვივიდა. თუ მოგეწონათ, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და პატას ინსტაგრამი. თანისიც გააკეთეთ რა. ზარი? ზარი. აუცილებლად და აუცილებლად გამოიწერეთ პატას ინსტაგრამის გვერდი. ძალიან სახალისო ინსტაგრამი აქვს. ისევე როგორც თვითონ ადამიანია, ძალიან საყვარელი და ძალიან. ხო და ის რა ქვია, ეხა ეს ზარი აუცილებლად გააკეთეთ, იმიტომ რომ ეხა მე უნდა გავუკეთო თაკოს მეიქაპი და თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა უნდა გავუკეთო ამას და ეს ვიდეო რომ ამოგივარდეთ, აუცილებლად დააზარეთ. მოკლედ, გემშვიდობებით, ძალიან მიყვარხართ და დროებით. გაკოცეთ კუკუნებო.